ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არქი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. საღამო მშვიდობის ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება Covid19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ მივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში, თქვენ ნახავთ. ნინოწმინდის სოფელ ყაურმის მოსახლეობის კვლევის პასუხები ცნობილია. ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება, აბიტურიენტები დისტანციურად ემზადებიან. ვარძიის მუზეუმ-ნაკრძალი იხსნება. დღეს 9 ივნისს სასწრაფო დახმარების ბრიგადამ სატვირთო მანქანის მძღოლი კორონავირუსისთვის დამახასიათებელი საეჭვო ნიშნების გამო ნინოწმინდის ჰოსპიტალის ინფექციურ განყოფილებაში გადაიყვანა. მამაკაცი იზოლირებულ პალატაშია მოთავსებული, მისი ანალიზები კი ლუგარის ლაბორატორიაშია გადაგზავნილი. ის პალატაში პასუხის მიღებამდე დარჩება, დადებითი პასუხის შემთხვევაში კი მას სპეციალურ საავადმყოფოში გადაიყვანენ. დღესვე ნინოწმინდაში 3 პირის ანალიზის ტესტის პასუხებიც მიიღეს, მათ შორის უარყოფითი პასუხია იმ 3 პირის ბიოლოგიურ მასალაზე, რომლებსაც ანალიზი ნინოწმინდის სოფელ ყაურმაში აუღეს. ამ პირებს ახლო კონტაქტი ჰქონდათ ინფიცირებულ მამაკაცთან. როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ტიგრანე გოიანი მეცხრეართან აცხადებს, ლუგარის ცენტრში კიდევ ერთი მონაცემი გაიგზავნა, რომლის შესახებ ლაბორატორიიდან პასუხს უკვე ხვალ ელოდებიან. ერთიან ეროვნულ გამოცდებამდე ერთი თვე დარჩა. ამ პერიოდში აბიტურიენტებმა უნდა მოასწრონ დისტანციურად მასწავლი მასალის გამეორება. კურსდამთავრებულები ამბობენ, რომ სასწავლო პროცესის შეწყვეტის შემდეგ რეპეტიტორებთან მომზადება საგაკვეთილო პროცესის მსგავსად ინტერნეტით განაგრძეს. ამის გამო კურსდამთავრებულების ნაწილი ფიქრობდა, რომ საგამოცდო საკითხებში მეორე სემესტრის მასალა არ უნდა შესულიყო. როგორ ემზადებიან აბიტურიენტები ერთიან ეროვნულ გამოცდებისთვის? დეტალები ნახეთ სიუჟეტში. ქეთევან კაჭკაჭაშვილი ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის დისტანციურად ემზადება. მას მართვისა და საზოგადოებრივი მეცნიერებების ფაკულტეტის სტუდენტობა სურს. სასკოლო გაკვეთილების პარალელურად აბიტურიენტმა მე-12 კლასიდან გადაწყვიტა ქართულში, ისტორიასა და ინგლისურში რეპეტიტორთანაც მომზადებულიყო. 3 თვეა მასწავლებელთან ურთიერთობა დისტანციურად უწევს. ონლაინ განათლებაზე აბიტურიენტების აზრი ორად იყოფა. ქეთევანი ერთ-ერთია, რომელსაც ინტერნეტით სწავლამ დისკომფორტი არ შეუქმნა. გამოწვევა ვფიქრობ, რომ ჩვენთვის არ უნდა ყოფილიყო რთული, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ვცხოვრობ და ტექნოლოგიები რაღაც ჩვენი განუყოფელი ნაწილია. გამოწვევა ის იყო, რომ აი პირველ ეტაპზე რაღაც ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი და არავინ ველოდით, რომ ასე შეიძლება განვითარებულიყო მოვლენები. ძალიან გამიადვილა პირველ რიგში სწავლის პროცესი.
და რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა ის, რომ ისევე გამოგვდიოდა მეცადინეობა, როგორც მასწავლებელთან ყოფნის დროს. ახლა ნამდვილად გადავედით მასწავლებელთან სიარუზე, თუმცა ერთი დღე ისევ გვაქვს ესე ონლაინ დისტანციური სწავლების დღე, სადაც თითქმის ყველა ჯგუფის ბავშვები ვართ, მოკლედ ტესტებს განვიხილავთ და ბევრად უფრო ინტერაქტიულია. გაკვეთილებს მოსწავლეების 80% ესწრებოდა, ამბობენ აბიტურიენტები. მათ თქმით, სწავლაში ხელის შემშლელი მთავარი ფაქტორი ტექნიკური ხარვეზები იყო. კურსდამთავრებულების ნაწილი ფიქრობს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების საკითხები ძირითადად პირველი სემესტრის მასალიდან უნდა იყოს შერჩეული. თავიდან ძალიან გამიჭირდა, მაგრამ შემდეგ მეხმარებოდნენ ძალიან მასწავლებლები და სიმართლე რომ ვთქვათ, იმაშიც კი დამეხმარა, რომ ის სამოსლოში დროს აღარ კარგავდი და სახლში დრო გამომიჩნდა, რომ ჩემთვის მე მეცადინე მშვიდად ძალიან ხშირად იყო, რომ ინტერნეტი მაგათით მეც მიჭედავდა, რადგანაც უკვე ამ პერიოდში ყველა ინტერნეტზე იყო დამოკიდებული და შესაბამისად ქსელები უკვე ძალიან ცუდად იყო გადატვირთული. 80% მაინც სრულად ვიყავით ჩართული. 20% კი ხშირად მაინც ვერ ახერხებდა. ძალიან ცუდია, მე საერთოდ არ მომწონს. არავინ არ არის კმაყოფილი, არც მასწავლებელი, არც მოსწავლეები, მაგრამ აი ისე რომ დიდი პაუზა არ გამოგვივიდეს და რა ვიცი, ხრამში არ ჩავიჩეხოთ ისე რომ ვთქვათ და ჩვენ უბრალოდ ვაგრძელებთ. გამოცდებზე აისახება ძალიან ცუდად აქეთი სემესტრი, რომელიც კორონას გამო მოგვიწია დისტანციური, რადგან ეს საერთოდ არ შეესაბამება იმას, რომ ჩვენ პირისპირ სწავლა ეს სხვა არის. ფიქრობ, რომ ცოტა ისიც უნდა იყოს გამარტივებული, ან პირველ სემესტრზე ეყრდნობოდეს უმეტესად რაღაცა უნდა იყოს, თორე ჩვენ რავი შესაბამისად დაბალი ქულები დაიდება წელს. გურამ თაქთაქიძემ საკლასო ოთახი საკუთარ სახლში მოაწყო. კედელზე დაფა ჩამოკიდა და მოსწავლეებს საგანს დისტანციურად ასწავლის. უფროსი მასწავლებელი საჯარო სკოლის გარდა აბიტურიენტებს ზოგად უნარებსა და მათემატიკაშიც ამზადებს. ამბობს, რომ დისტანციური სწავლების მთავარი პრობლემა სოფლად მცხოვრები მოსწავლეების ინტერნეტთან წვდომა და ტექნიკური ხარვეზებია. იმ მიზნებს ბოლომდე 100% ვერა, რასაც საგაკვეთილო პროცესი ქვია. თუმცა ეროვნულ სასწავლო გეგმას ჩვენ სრულად მოვიცავთ, მეტი მობილიზება, მეტი ენერგია საჭირო, რომ ეს გაკვეთილები ჩავატაროთ. შეიძლება ვთქვა, რომ აქ უფრო მეტად ვიღლები, ვიდრე ჩვეულებრივ გაკვეთილზე. მიკროფონი ზოგჯერ მომაქვს აქეთ, რომ მარწდება ეს პროცესორი ცოტა აქეთ შუაში დამდგი, რომ საშუალება მქონდეს მისვლა მოსვლისა დაფასთან. ანუ ტექნიკური მხარე უნდა მოვაგვარო პირველ ყოვლისა. დისტანციური სწავლების გარდა კორონავირუსის პანდემიის გამო აბიტურიენტების ნაწილს კიდევ ერთი პრობლემა დაემატა. რთულ ფინანსურ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ მშობლები, რომლებმაც შემოსავალი დაკარგეს, თუმცა რეპეტიტორის გადასახადის ვალდებულება არ მოეხსნათ. ჩვენ სახლში ვზივართ, არ მუშაობთ, მაგრამ ფული ხომ უნდა გადავიხადოთ, ხო, ბავშვი სწავლობს. ბავშვისთვისაც რთულია, ჩვენთვისაც რთულია. მაგრამ რა ვქნათ, უნდა გავძულოთ. მოიჭირს, რა თქმა უნდა, სად მასწავლებელთან დაჯდეს ისწავლოს, სად ისე დისტანციურად. პედაგოგებს მოსწავლეებთან ურთიერთობისთვის ნებისმიერი საკომუნიკაციო საშუალების გამოყენება შეეძლოთ, ამბობენ საგანმანათლებლო რესურს ცენტრში. რაც შეეხება ერთიანი ეროვნული გამოცდების საკითხებს, განათლების სამინისტროში თვლიან, რომ აბიტურიენტებმა მეორე სემესტრი სრულყოფილად დაასრულეს, ამიტომ გამოცდაზე საკითხები ამ მასალიდანაც შეხვდებათ. 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებისთვის 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება. განათლების სამინისტროს ინფორმაციით საგამოცდო ფორმატში ცვლილებები არ შესულა. აბიტურიენტებისა და დამკვირვებლების უსაფრთხოებისთვის ჯანდაცვის სამინისტრომ ახალი რეკომენდაციები შეიმუშავა. გამოცდაზე აპლიკანტები საკუთარი კალმებითა და პირბადით უნდა მივიდნენ. შენობაში შესვლამდე კი ყველა მონაწილეს თერმოსკრინინგი ჩაუტარდება. გამოცდის მიმდინარეობისას კონდიციონერი არ იმუშავებს. რეკომენდაციები აწყობილია იმ ბაზისურ პრინციპებზე, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ზოგადად COVID-ის პრევენციისთვის ნებისმიერ გარემოში. ეს მოიცავს ბუნებრივია დისტანცირებას და დისტანცირებისთვის დადგენილი 2 მეტრი, ასევე სულ მცირე 1 მეტრი მაგიდებს შორის არის ის მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რომელიც აუცილებლად იქნება დაცული, ასევე არის რეკომენდაცია ბარიერების შესახებ. ბუნებრივია პირბადეების ტარება რჩება ერთ-ერთ ბაზისურ და ყველაზე მნიშვნელოვან რეკომენდაციად, როგორც მომსახურე პერსონალისთვის, ასევე აბიტურიენტებისთვის, რა თქმა უნდა, ზოგადი ჰიგიენური წესების დაცვა, დეზობარიერის გამოყენება, სანიტარული შესვენებების, სველი წერტილების დამუშავება სადეზინფექციო ხსნარებით, საგამოცდო სივრცის სველი წესით ასევე დამუშავება. ეს არის ის ყველაზე მინიმალური მოთხოვნები, რაც უნდა იქნას დაცული საგამოცდო სივრცეში.
ერთი კიდევ მნიშვნელოვანი მომენტი, რაც ვფიქრობ ყველასთვის საინტერესო იქნება, ეს არის თერმული სკრინინგი, რადგან აქამდე და როგორც სხვა სივრცეში, ასევე საგამოცდო სივრცეში ტემპერატურის მომატების შემთხვევაში ბუნებრივია დგება საეჭვო კოვიდის თემა და ამდენად ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით მინიმუმამდე შევამციროთ ტემპერატურის მომატების დროს კოვიდის ალბათობა. ამასთან დაკავშირებით კოლეგები დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგაწვიან. ერთი რამ, რაც მე შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ თუ გამოცდების დაწყებამდე და გამოცდაზე მისვლამდე აბიტურიენტი თავს შეუძლოთ იგრძნობს, ექნება ტემპერატურა მომატებული და უშუალოდ 2 დღით ადრე, 3 დღით ადრე, ამისთვის მზად იქნება პირველადი ჯანდაცვის ქსელი, რომ ესეთი აბიტურიენტი მიიღოს, ჩაუტარდეს შესაფერისი შეფასება ოჯახის ექიმის მიერ და საჭიროების შემთხვევაში PCR ტესტირება. თუ ამას ოჯახის ექიმი ჩათვლის საჭიროდ, რადგან 2-3 დღით ადრე ჩატარებული PCR ტესტირება ჩვენ საშუალებას მოგცემს უსაფრთხოდ გამოვრიცხოთ კოვიდის არსებობა და აბიტურიენტი, რომელსაც შესაძლოა ტემპერატურაც კი ჰქონდეს მომატებული გამოცდაზე მისვლის წინ დაუშვათ საგამოცდო სივრცეში, რა თქმა უნდა, შესაფერისი პირობების დაცვით. ერთიანი ეროვნული გამოცდების დროს მოგეხსენებათ, ყველაზე დიდი რაოდენობა ადამიანებისა იყრის თავს და თავშეყრა სწორედ დიდი მასის წარმოადგენს გარკვეულ მომატებულ რისკს ინფექციის გავრცელებისა. ამიტომაც ამ მომატებული რისკის საპასუხოდ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდაზე შემთხვევით არ მოხდეს ინფიცირებული აბიტურიენტი, რომელიც შეიძლება გახდეს წყარო შემდგომში ინფექციის მასობრივი გავრცელების. და ამისთვის შემუშავდა სწორედ ის რეკომენდაციები, რაზეც იყო საუბარი, ზოგადად მოგახსენათ ქალბატონმა თამარმა, მე მხოლოდ რამოდენიმე პუნქტს დავაკონკრეტებ. კერძოდ, მოგახსენებათ COVID ინფექციის მთავარი კლინიკური გამოვლინება არის რამოდენიმე სიმპტომი. ეს გახლავთ პირველ რიგში ტემპერატურის მომატება, ეს გახლავთ ხველა, სუნთქვის უკმარისობა. შეიძლება იყოს სემინებაც, მაგრამ მაინც ძირითადი არის ხველა და სუნთქვის უკმარისობა. ამიტომ ყოველნაირად უნდა ვეცადოთ, რომ ამ სიმპტომებით ადამიანი იყოს წინასწარ დიაგნოსტირებული, რომ არ შევიდეს გამოცდაზე ინფიცირებული. მოგესალმებით, იგივე სიმპტომები და განსაკუთრებით ზაფხულში შეიძლება ახასიათებდეს სხვადასხვა დაავადებებს და ჩვენ ასევე აბიტურიენტი არ უნდა ჩავაყენოთ ისეთ მდგომარეობაში, რომ თუ მას აქვს თქვათ ალერგია, ან აქვს ჩვეულებრივი გაციება, სურდო და იგივე ზოგიერთს მოგესალმებით ნორმალურ ტემპერატურად იგივე 37 გრადუსი აქვს ხოლმე, მას არ დაიჩაგროს აბიტურიენტი და არ იყოს აუცილებლობა მისი გამოცდის გადავადების ან არ დაშვების. მოგესალმებით, რომ კოვიდის დიაგნოზი გარდა სიმპტომებისა საბოლოო დადასტურებული საერთაშორისო განსაზღვრებით და მათ შორის ჩვენთან მიღებული განსაზღვრებით ითვლება მხოლოდ მაშინ, თუ ლაბორატორიულად დასტურდება კოვიდი. ანუ ლაბორატორიულად მხოლოდ მოლეკულური ტექნოლოგიით. ანუ რასაც ჩვენ ახლა ხშირად PCR ტექნოლოგიას ვეძახით, ანუ თუ დასტურდება მითი, მაშინ რა თქმა უნდა აბიტურიენტი არ დაიშვება გამოცდებზე. ამიტომ თუ რამოდენიმე დღით ადრე გამოცდებამდე აბიტურიენტს აქვს სიმპტომები, რაც ჩამოგისახელეთ, მომატებული ტემპერატურა 37-დან ზემოთ, აქვს ხველა, სუნთქვის გაძნელება, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმს და ოჯახის ექიმის რჩევით იქნება ის შემდგომ გამოკვლეული და ასეთი ადამიანი, როგორც გითხარით, იქნება რეფერირებული PCR კვლევაზე და მას ჩაუტარდება. ახლა ვიცი, რომ დაისმება და წინასწარ გეტყვით, რომ ჩვენ სახელმწიფო და კერძოდ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამას, რა თქმა უნდა, ამ აბიტურიენტებისთვის უფასოდ, ანუ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ჩავატარებთ. მათ ამისთვის არ ექნებათ არავითარი, ვთქვათ, ფინანსური ტვირთი. თუ მას წინასწარ არ აქვს იგივე ჩატარებული და მიდის საგამოცდო პროცესზე და აღენიშნება იქ თერმოსკრინინგი აუცილებელი პროცედურა იქნება და თუ მას აღენიშნება ტემპერატურა და
აქვს წინასწარ გაკეთებული COVID-ზე პასუხი და ის უარყოფითია, მაშინ არის შესაბამისი პროტოკოლი, როგორ ვიქცევით იქ, ანუ ის დაიშვება გამოცდაზე, მაგრამ თუ ტემპერატურასთან ერთად სხვა სიმპტომებიც არის, მაშინაც არის სპეციალური პროტოკოლი, დაიშვება გამოცდაზე, მაგრამ იზოლირებულ ოთახში და შესაბამისი ბარიერებით, ვინც არ იქნება ტესტირებული წინასწარ და ექნება მას სიმპტომები ბოლო დღეების განმავლობაში. ტემპერატურა პლუს ხველა პლუს სუნთქვის გაძნელება. რა თქმა უნდა, ასეთი აბიტურიენტი არ დაიშვება გამოცდაზე, რადგან ის მიიჩნევა როგორც შესაძლო შემთხვევა, ჩვენთან არის ეს განსაზღვრება და შესაძლო შემთხვევა აუცილებლად ექვემდებარება დადასტურებას ლაბორატორიულად. ასევე არის იგივე მეორე ეტაპიც გამოცდებს შორის, როდესაც პირველ გამოცდაზე დაიშვება ადამიანი, რომელსაც ჰქონდა COVID-ზე PCR ტესტი უარყოფითი, მაგრამ აქვს და ის დაიშვა პირველ გამოცდებზე მცირე სიმპტომებით, მისთვის ასევე სასურველი და აუცილებელი იქნება მეორე გამოცდაზე COVID ტესტის ხელმეორედ გადამეორება და ესიც დარწმუნებული ვგზანდებოდით, რომ იქნება მისთვის ფინანსურად ხელმისაწვდომი, ანუ სახელმწიფო აიღებს და კერძო დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამას თავის თავზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ შეიძლება პირველ ჯერადობაზე არ იყოს COVID დადებითი ლაბორატორიულად და შემდგომ 3-4 დღის შემდეგ ის გამოჩნდეს. ამიტომ ყველა ეს თქვათ შესაძლო რისკი უნდა იქნეს თავიდან აცილებული და ამისთვის არის ეს ალგორითმი შემუშავებული და იყავით დარწმუნებული, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს გამოცდები ჩატარდეს მშვიდად და ის არ იყოს მომატებული რისკი, არ შეიქმნას მომატებულ რისკად ინფექციის შემდგომი გავრცელებისა ქვეყანაში. ძირითადი რაც ასე ვთქვათ დისკომფორტ შეუქმნის ჩვენს აბიტურიენტებს ალბათ იქნება მაინც განიავების პრობლემები, მოგეხსენებათ, რომ ჯერჯერობით სამეცნიერო მტკიცებულებები იმის შესახებ, რომ ეგრეთ წოდებული საყოფაცხოვრებო კონდიციონერები, რომლებიც არ არიან აწყობილი ისე როგორც სისტემები გარედან ჰაერის შემოტანაზე და შესაბამისად შემდეგ ოთახიდან ჰაერის გატანაზე, ასეთი კონდიციონერების ხმარა ამ პერიოდში ჯერჯერობით ისეთ თავშეყრის ადგილებში, როგორიც არის საჯარო სივრცეები, არ არის ნებადართული. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კონდიციონერები იქნება იმუშავებენ იმ შენობებში გამოცდების დაწყებამდე, კონდიციონერები იმუშავებენ გამოცდებს შორის პერიოდში, მაგრამ თვითონ გამოცდის პერიოდში ფანჯრები იქნება ღია, ანუ იქნება უზრუნველყოფილი განიავება მაქსიმალური, მაგრამ სამწუხაროდ კონდიციონერები ვერ იმუშავებენ. თუ გამოცდების დაწყებამდე გამოჩნდა ახალი რაიმე სამეცნიერო მტკიცებულებებზე დაყრდნობილი რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება გადაიხედება. და მეორე ძირითადი ეს იქნება ის, რომ რა თქმა უნდა, ყველა გამომცდელმა, ასევე პერსონალმაც, უნდა იხმაროს ნიღაბი, ეს იქნება აუცილებელი. ამავე დროს გათვალისწინებულია ის, რომ თქვათ, ნიღბები არის ძალიან ბევრნაირი, ამიტომ გამომცდელს აბიტურიენტს შეუძლია თავისი ნიღბით მოვიდეს, ეს არ არის პრობლემა. თუმცა, რა თქმა უნდა, იქაც იქნება დაახვედრებენ ნიღაბს, თქვა თუ ვინმე მოვიდა უნიღბოთ, მაგრამ რომ არ იყოს ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ ზოგს ზოგი ნიღაბი მოწონს, სხვანაირი ნიღაბი მოწონს, ამიტომ მათ ნებაზეა, რომ რომელი ნიღაბით მოწონთ, ის მოიტანონ. ასევე არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოგეხსენებათ ხა სხვისი ნივთები და ის ამიტომ გადაწყდა, რომ საწერი კალამით თავისი უნდა მოიტანონ, ასე ვთქვათ, რომ მაქსიმალურად იყოს დაზღვეული, რომ უცხო ნივთების გაზიარება არ მოხდეს, ამიტომ თავიანთი კალამი ექნებათ, რა თქმა უნდა, კალამსაც დაახვედრებენ თუ ვინმე არ მოვაკალმით, მაგრამ ძირითადად მაინც ჯობია, რომ თავისი თქვათ კალამი მოიტანონ. და რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შეზღუდული იქნება ნებისმიერი სხვა ნივთების შეტანა საგამოცდო სივრცეში, ამიტომ აბიტურიენტებს ვთხოვთ, რომ გაითვალისწინონ ესეც, რომ ნებისმიერი სხვა ნივთების შეტანა იქნება მაქსიმალურად შეზღუდული.
თითოეულ სექტორში შემდეგნაირი სიტუაცია იქნება. მერხებს შორის დაშორება იქნება, როგორც ის რეკომენდაცია არის 2 მეტრი და ჩვენ მოვახერხებთ, რომ 3,5 მეტრი იყოს სიგანეში ეს დაშორება, ხოლო ერთმანეთის მიმდევრობით განლაგებულ მერხებს შორის დაშორებას რეკომენდაცია არის 1 მეტრი და 1 მეტრზე ცოტა მეტი იქნება დაშორება ამ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ მერხებს და აბიტურიენტების რაოდენობას, სულ 10 გამოსაცდელი აბიტურიენტის შემთხვევაში აბიტურიენტი იქნება წარმოდგენილი თითო სექტორში, ასევე თითოეულ მერხს წინ დამონტაჟებული ექნება გამჭვირვალე ფარი, ბარიერი, რომელიც გარდა პირბადისა, რომელიც უკვე როგორც მოგახსენეს, აუცილებელია და თუ აბიტურიენტი არ მოიტანს, ჩვენ მას შევთავაზებთ პირბადეს, ანუ პირბადის გარდა ეს იქნება კიდევ დამატებითი დაცვა აბიტურიენტებისთვის. ანუ თითოეული მერხი იქნება აღჭურვილი ესეთი ფარით. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს დისტანცირების რეკომენდაციები უნდა დავიცვათ, ჩვენ იზოლებული ვართ, რომ თითოეულ სესიაზე, უბრალოდ ესე მოგვიწია, რომ 1/3-ით ნაკლები აბიტურიენტი დავუშვათ. შესაბამისად, ეს თავისთავად გულისხმობს იმას, რომ სესია გვექნება უფრო მეტი. რადგან სესია გვექნება უფრო მეტი, შესაბამისად, წეგან კითხვაც წამოვიდა მგონი ამაზე, დღეების რაოდენობაც იქნება უფრო გახანგრძლივებული. თუმცა ეს რაიმე ესე არ ორმაგდება დღეების რაოდენობა, ნამდვილად ერთ კვირაზე ცოტა მეტი ხანგრძლივობები შეიძლება იყოს, ანუ წინა წლებისაგან განსხვავებით საორგანიზაციო სამუშაოები მიმდინარეობს 24 საგამოცდო ცენტრში, რომელიც განთავსებულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თბილისში და რეგიონებში, ეს გახლავთ ბათუმში, ხულოში, ზუგდიდსა და ოზურგეთში, ფოთში, ქუთაისში, ახალციხეში, თელავში, გორსა და რუსთავში და წელს მონაწილეობას იღებს 55,000-ზე მეტი აბიტურიენტი და სტუდენტი. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დაქვემდებარებაში არსებული მუზეუმ-ნაკრძალებიდან პირველ ეტაპზე მხოლოდ ვარძიისა და უფლისციხის კომპლექსები გაიხსნება. დროებით შემცირდება აქ შესვლის ღირებულებაც. როდის გაიხსნება ქვეყანაში არსებული მუზეუმ-ნაკრძალები დამთვალიერებლებისთვის, ეროვნულ სააგენტოში ვერ აკონკრეტებენ, თუმცა ამბობენ, რომ პირველ ეტაპზე მხოლოდ 2 კომპლექსი გაიხსნება, ვარძია და უფლისციხე. მუზეუმ-ნაკრძალების ოფიციალურად გახსნიდა 3 თვის განმავლობაში ვიზიტორების შესვლას განახევრებული ტარიფით შეძლებენ. ამ შემთხვევაში ვარძიისა და უფლისციხისთვის დაწესებული ტარიფი, რომელიც 15 ლარს შეადგენდა, 7 ლარი გახდა. ხელისუფლების ძლიერი მხარე არის თვითმმართველობის აქტიური ურთიერთობა ხალხთან, რომელსაც არ იყენებს, აცხადებს თვითმმართველობის ექსპერტი. გადასახადები და მოსაკრებლები, რომლითაც ადგილობრივი ბიუჯეტები ივსებოდა, პანდემიის გამო გაუქმდა, რაც ირაკლი მელაშვილის აზრით მძიმე ეკონომიკურ შედეგამდე მიგვიყვანს. დეტალებზე ირაკლი მელაშვილი საუბრობს. აუცილებლად უნდა ითქვას, ის რომ თვითმმართველობები ვერ გადაჭრით უმთავრეს პრობლემას, ეს არის ვალუტის შემოსვლა ქვეყანაში. ვალუტას შემოქმედება და ეს არ იყო ცოტა, რამდენიმე მილიარდზე ლაპარაკი ყოველდღიურად შემოდიოდა, რომელიც ამხარებდა ჩვენს ეროვნულ ვალუტას. თვითმმართველობები ამ პრობლემას ვერ გადაჭრით. უმებრევია, იმიტომ რომ თვითმმართველობები ისწავლეს, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები გადავაადგილდებით და ასე ვთქვათ, ვსარგებლობთ სიტუაციიდან ნახულობთ ჩვენს კურიკულუმს. თუმცა ამ დროს გარკვეულ ხანს მოქალაქე ხარჯავს სასტუმროში, შევდება სასტუმროებში, გარკვეულ ობიექტებში, რომ თავადეს ობიექტები თუ განთავსებული ობიექტები თუ განთავსებულია გადასახადებისგან ბუნებრივია, რომ შემოსავალს ვერ მიიღება. რამბათი მაგალითად რამდენადაც ვიცი, იმედი ასეთულა ის მდგომარეობა მუნიციპალიტეტის ფანანსია. ანუ გამოდის, რომ პერიოდს ხანხა მუნიციპალიტეტმა უნდა გაფაოს. მას არ ქონდა ეს ფული ბიუჯეტში გათვალისწინებული, მას შემოსავალი უნდა მიიღო, რამდენადაც მახსოვს, შარშანთურს დაახლოებით 1 მილიონი იყო ეს შემოსავალი, ხომ? რომელიც თავად რამათის ერთმანეთს ხმარდებოდა. თუ ეს გადასახადიდან სრული განთავისუფლება მოხდება ტურისტული მოსაკრებლიდან, მაშინ მუნიციპალიტეტს უნდა გადაიხადოს. იმიტომ რომ შენახავდა, ხო, საიდან ეს ფული სახელმწიფო ამას არ აქვს. საიდან უნდა მოიტანოს მუნიციპალიტეტმა ეს ფული. როდესაც ასეთ გადაწყვეტილებებს იღებს ხელისუფლება, სხევის საკუთრება, სხევის ბალანსი არსებულ, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ბალანსი არსებულ ობიექტებს ეხება და ამთავისუფლებს მას გადასახადებისაგან,
მაშინ მან უნდა უხდეს მუნიციპალიტეტს ან მისცეს დამატებითი ფინანსები, იმიტომ რომ ამ ობიექტებს შენახვა სჭირდება. ეს მუნიციპალურ ბიუჯეტს აწევდა. ამიტომ ამ მხრივ ზოგადად საერთოდ აპლიკაციული დერმანო შემოწავდა ძალიან ბევრი არ დაკვირვებია, როცა სწავლობა გამოაცხადა, რომ ჩვენ მადლებს შეღავართ ბიზნესმენებს და მადლებს რაში კონების გაზრდა. ეს არის პეტროლის ბიუჯეტი. კონების გაზრდა ეს ადგილობრივი ბიუჯეტი. იჯარის სახებს არ ვახდევინეთ იმ შენობა ნაგებობებში, რომელიც ნაკირავებს ხდება. ეს იჯარის სახების დაწერილი მუნიციპალიტეტებში. ან შეღავათები, რომელიც გაკეთდა მუნიციპალური ბიუჯეტების ხარჯზე. ზოგიერთი მუნიციპალიტეტისათვის კონების გადასახადი ძალიან სერიოზული შემოსავალი იყო, იგივე ბოლნისისთვის, იგივე ბორჯომისთვის მაგალითად რეგიონში. ეს ნიშნავს თუ არა, ბატონო ირაკლი, რომ პრინციპში ჩვენ ვალუტას შეუქმნის პრობლემას. ორი სერიოზული წყარო ჰქონდა, ჩვენი ეკონომიკა ისე არის დასრულებული, ორი სერიოზული წყაროა ვალუტის დამყარების. ვალუტის შემოსავალი ერთი არის დოჩატული ჩვენ თანამშრომლების გადმოსული და მეორე იყო ტურიზმი. ეს არის ორი ყველაზე სერიოზული წყარო არჩენება. ეს ვალუტა შეუქმნის პრობლემას, შეიძლება შეუქმნას პრობლემა თუ ცენტრალურმა ბანკმა არ მიიღო რაღაცა თანხები დამატებითი რეზერვების. სერიოზულად საფიქრალი არის ამ მიმართულებით, იმიტომ რომ რამდენადაც ჩანს ტურისტული სეზონი, ყოველი ტურისტების თვალსაჩინო კლად მოგებიანი ვერ იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ ძირითადად ნაკადი ეს იყო რუსეთი, აზერბაიჯანის სოხუმი. სამივეში მძიმედ მდგომარეობა არის ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი რისკებთან არის დაკავშირებული გახსნა მათთვის ტურისტული სეზონის ივლისში მე არ ვფიქრობ, რომ იქნება მათთვის რა იქნება აგვისტოში. და ტურიზმის მესმის, რომ ეს არის გარკვეული გამოცოცხლება, განსაკუთრებით ძირითადად შეეხება ალბათ სასტუმროებს და უყვები სოფიო. მაგრამ ეს გასათვალისწინებელია, რომ ჩვენთან მაინც მანძილები პატარა არის და ადამიანები როგორც წესი მაინც აირჩევენ ისეთ ტურისტულ მარშრუტებს ვიდიან და უნდებია ამ საქმიანობასთან დაკავშირებით. ადამიანებს რომელსაც სოფლები გააჩნია, სოფლის სახლი გააჩნია, ბუნებრივია, რომ ის ამჯობინებს აგარაკზე წავიდეს. კიდევ ერთი რეგულაცია, ვთქვათ, რითაც პრინციპში ტურისტი სარგებლობდა, სასტუმროს გარდა ასევე იყო მიბმული რესტორნები, ხო? სადაც, ვთქვათ, როგორც ჩვენთან საუბარში ამბობენ, იჯავშნებოდა და რეალურად თანხა ტრიალდებდა. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ტურისტი აღარ ყავს შემომავალი, ასევე ისეთი რეგულაციები დაწესდა, რომ ვთქვათ, იგივე ახალციხეში მაგალითად 2 დღეა რაც ნება დაერთოთ რესტორნებს, რომ გახსნილიყვნენ და სულ ალბათ იძე ჩამოსათვლად არის რესტორნები, რომლებიც გაიხსნა. თუნდაც იმიტომ, რომ გარესიმწება ახალციხეში ძალიან ცოტა რესტორნს ხდება გარესიმწება. აი, რამდენად გაართულებს რესტორნების მუშაობას ოხანაშვილის განცხადება ნახავდით ალბათ, რომ მოკლედ ქელეხების ქორწილების და დღეობების აღნიშვნასთან დაკავშირებით, რადგან იგივე რესტორნების წარმომადგენლებმა ისიც თქვეს, რომ მოკლედ 3 და 4 კაცი რო შედის რესტორანში, მათთვის თქვათ ის შემოსავალი არ არის, რაც თქვათ ესეთი დიდი რა თქმა უნდა, განსაკუთრებით რეგიონებში მნიშვნელოვანი შემოსავალი იყო ეს ის შეჯიბრებებია, რომელიც აუცილებელია. თვითმმართველობის საქმიანობების შესახებ რა შეგვიძლია ვთქვათ, აი პანდემიის პირობებში ზოგადი სურათი როგორი იყო, რამდენად ვთქვათ იზარალეს თუნდაც თვითმმართველობებმა და რამდენად სწორად გადადგეს ნაბიჯები. თუ გქონდათ რამე ინიციატივები? გარკვეულ კვლევას ვაკეთებთ ახლა რეგიონებში პრიორიტეტი აკეთებს ფინანსური შეასრულა წლის ბოლოს თავისი ფუნქციები. სერვისების მიწოდება რაც მისი ვალდებულება არის, ეს თავად ცენტრალური ხელისუფლების რეიტინგზე და მის განმაყოფილების ხარისხს მოქმედებს, იმიტომ რომ მართლობაში საკმაოდ ბევრი ადამიანია დასახლებული, ეს ახალ სერიოზულია ის სერვისები, რომელსაც აქვს სუპრაობის სერვისი იქნება ამ მომარაგების თუ ასე შემდეგ. ამ მხრივ საკმაოდ სერიოზულად დასაფიქრებელია, რომ მინიმალური კომპენსაცია მაინც მიიღონ თვითმმართველობებმა იმისათვის, რომ მათ შეძლონ ნორმალურად ფუნქციონირება და იმ სერვისების მინიმალური დონეზე გამართულად მიწოდება.
აღარ საუბრობ ინფრასტრუქტურის პროექტებზე, ალბათ შემცირება პირველ რიგში მოხდება ამ ტიპის პროექტების შეიძლება რეგიონის დახმარებით ძირითადად რეგიონის დახმარებით და ალბათ იქ მოხდება შემცირება. ყველაზე ძლიერი მხარე თვითმმართველობის ეს არის. და სახელმწიფოს მიერ განხორციელებული დახმარების პროგრამებში თვითმმართველობა იქნება ჩართული და გათვალისწინებული. ეს ამ დახმარებას უფრო ისე მიმართულებით და უფრო სწორად იქნება ეს დახმარება მიმართული მართლა იმ თემებზე, რომლებიც მართლა საჭიროა დახმარება. სუსტი მხარე ის არის, რომ მას არავინ არ თავს ამ საქმეში, სინამდვილეში და ცენტრალიზებულად ხდება, ხო? ამისი განაწილება. უთქვა მას საქართველოს თავრობის რეაქციის განმავლობაში შეფიქრა თვითმმართველობები და კითხა გაუჩნდა. გამდგომარეობა არის მას მუნიციპალიტეტებში, კაი არ შეკრიფა, გამოკითხვა მაინც მოა, ხო? ვიცი რაც იქნება პასუხი, რომ შეიძლება გუბერნატორი ხარ და გუბერნატორი არ შეიძლება, არა. გუბერნატორი ანგარიშვალდებული არ არის მოსახლეობის წინაშე, თავრობის წინაშე არის ანგარიშვალდებული და მოიტანს აბსოლუტურად შეგამაღლებული ინფორმაცია ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ და ამ ინფორმაციას მიმართავს იმ მერის წინააღმდეგ, რომელიც მაინც და მაინც არ მოსწონს. და ეს ცუდი მხარე არის ჩვენი მმართველობის სისტემის და სამწუხაროდ აი ამ COVID-ის პირობებშიც ყველაზე ნაკლებად ჩართულები პროცესებში იყვნენ მუნიციპალიტეტები, მათგმერები მიუხედავად იმისა, რომ ისინი ყველაზე უკეთ არიან ინფორმირებული იმაზე, თუ რა ხდება აპრილებში. ახსენების სიტყვა არ ახსენებს ეს კაცი ამ ინსტიტუტს რა, არ არცოდეთ. ამ ის არის რაღაცა ის დეპარტამენტი, რომელსაც რაღაცა ფული უნდა გადავიღოს. არა წარმოგვიდგენთ, ხო? მე მგონი მიდგომაც ასეთი არის ფინანსთა სამინისტროში, რომელიც გეგმავს. ეს მიმართულებით საკმაოდ სერიოზულად მოუწევს ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტს ბიუჯეტის შემცირება. პროცენტულ მაჩვენებლებში და აბსოლუტურ მაჩვენებლებში. სადაც მაგრამ ჩვენთან ეს რაღაცა აბსოლუტიზაციის კატეგორიაში გადის და ყოველთვის რასაც უყურებ, თვითმმართველობა მხოლოდ ზარალზე არის ამ შემთხვევაში, ანუ ყველაფერი შეღავათებსაც უკეთებს ბიზნესი, მოქალაქეებს ეს ხდება თვითმმართველობის ხარჯზე. ცენტრალური ხელისუფლება არ აპირებს ამ ფაქტის ანაზღაურებას. რამდენიმე თვითმმართველობა რომელსაც ძალიან სერიოზულ ნაწილს წარმოადგენდა მათი შრომების გადასახადი, შემოსავლების სერიოზულ ნაწილს წარმოადგენდა მათი ბოლოს მაგალითად. დანარჩენი და მუნიციპალიტეტი რაც უნდა შედიოდეს მიწის გადასახადიდან დაუწყლებული ხალხი მიწერი არის, თვითმმართველობის არის, მაგრამ არაფერი არ შედის, იმიტომ რომ ფორმალურ მიწები აიყანიან განთავისუფლებული და არაფერს არ იღებს ფიზიკური პირის ხონების გადასახადი, იუჯახით თვითმმართველობის არის, მაგრამ 40,000-ზე ვით თუ არა შემოსავალი არ იხდის არავინ არაფერს, აქაც განთავისუფლება, აქაც თვითმმართველობის ხარჯი არის განთავისუფლება და მერე ვიძახით თვითმმართველობა ვერ მუშაობდა, რითი უნდა იმუშავა. ყველაფერი რა შეღავათებდა აწედებს ცენტრალური ხელისუფლება, ჩაყოს თვითმმართველობის ჯიბეში. ჯიბეში და გამოიღებს და იმის მეშვეობით აკეთებს. მეტი აღარ დარჩა, თვითონ ამის იქით უკვე რაც უნდა ბოლო თეთრებსაც არ ხდება. ახლა აი ამ გეგმით, რომელიც დადო ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ის სერვისები, რომ გვინდა რომ ანტიკრიზისულ გეგმას გულისხმობთ, ხო ბატონო? თუ გვინდა რომ ამ ტურიზმი განვითარდეს, ძალიან დიდი ბოდიშმა დასუფთავება ყოველგვარი შეფერდა. ეს ნახები საიდანაც უნდა მოვიდეს. ელემენტარული სერვისების მიწოდება ხო არის აუცილებელი თვითმმართველობა და მართლა ძალიან გაიჭედებიან. და გამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა COVID-19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება. საორგანიზაციო სამუშაოები მიმდინარეობს 24 საგამოცდო ცენტრში, რომელიც განთავსებულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თბილისში და რეგიონებში, ეს გახლავთ ბათუმში, ხულოში, ზუგდიდსა და ოზურგეთში, ფოთში, ქუთაისში, ახალციხეში, თელავში, გორსა და რუსთავში,
და წელს მონაწილეობას იღებს 55,000-ზე მეტი აბიტურიენტი და სტუდენტი. სექტორში 10 გამოსაცდელზე მეტი არ დაიშვება. საგამოცდო ცენტრის შესასვლელში აუცილებელია თერმოსკრინინგი, სოციალური დისტანციის მაქსიმალური დაცვა. მითითებების შემთხვევაში ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება, სამუშაო მაგიდის წინ დამცავი ბარიერი და მაგიდებს შორის სიგანეში 2 მეტრიანი დაშორება. კონდიციონერის გათიშვა პირბადეების აუცილებლობა. ეს იმ წესების ნაწილია, რაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლმა გამოცდების ჩასატარებლად შეიმუშავეს. თუ რამოდენიმე დღით ადრე გამოცდებამდე აბიტურიენტს აქვს სიმპტომები, რაც ჩამოგისახელეთ, ომატებული ტემპერატურა 37-დან ზემოთ, აქვს ხველა, სუნთქვის გაძნელება, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმს და ოჯახის ექიმის რჩევით იქნება ის შემდგომ გამოკვლეული. ამას, რა თქმა უნდა, ამ აბიტურიენტებისთვის უფასოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ჩავატარებ. პანდემიის პირობებში უნდა აიკრძალოს თუ არა კონდიცირება შენობებში და გამოცდების დროს. ეს კითხვა საზოგადოებაში აქამდეც არსებობდა. ინფექციონისტ მაია ბუწაშვილის თქმით, კონდიცირებასთან დაკავშირებით კორონავირუსის დადასტურებული გადაცემის მსოფლიოში მხოლოდ ერთი შემთხვევა ჩინეთის ერთ-ერთ რესტორანში არის აღწერილი. ამიტომ ეს რისკი ძალიან დაბალია. კონდიცირების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთი მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორე მხრივ პირბადის ოფლით დასველების რისკი მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებს პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყნებში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასე ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიცირების აკრძალვის შესახებ არ არსებობს. კონდიციონერების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთის მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორეს მხრივ პირბადის დასველების რისკი ოფლით მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებთ პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყანაში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასე ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიციონერების აკრძალვის შესახებ არ არის. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილის პატა იმნაძის თქმით, მთავარი დისკომფორტი აბიტურიენტებისთვის სიცხე და გაგრილების სისტემის შეზღუდული მომსახურება იქნება, თუმცა გადაწყვეტილება შეიძლება გადაიხედოს. ანტიკრიზისული ბიუჯეტით ეკონომიკის ზრდა -4%-ია, ბიუჯეტის დეფიციტი კი 8.5%. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაციაზე განაცხადა. ჩვენ ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%. საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1.8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. გიორგი გახარიას განცხადებით, ანტიკრიზისულ ბიუჯეტს საერთო არაფერი აქვს პოსტკრიზისულ გეგმასთან, რომელზეც მთავრობა მუშაობს ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და მიზნად ისახავს ეკონომიკის აღდგენას 2021-23 წლებისთვის. ანტიკრიზისული ბიუჯეტისთვის 3.4 მილიარდი ლარია გამოყოფილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბიუჯეტის დეტალებზე ისაუბრა. საბიუჯეტო დეფიციტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფისკალური პარამეტრი 2.5%-დან გვესდება 8.5%-მდე და ჩვენ მომავალ წლებში, რა თქმა უნდა, იმ პოსტკრიზისული გეგმის ფარგლებში აუცილებელი იქნება დეფიციტი დავაბრუნოთ იმ ნიშნულზე, რომელიც ფისკალურ სტაბილურობას უსრულებს. ის თანხა, რომელიც შემოწირულობებით მოგროვებულია ფონდში 133.5 მილიონი ლარი, ეს როგორც დამატებითი თანხა განსაზღვრულია ბიუჯეტში და პირდაპირ ბიუჯეტში გაიწერა, რომ მისი ხარჯვა მოხდება მთავრობის გადაწყვეტილებების შესაბამისად, მხოლოდ კოვიდის საწინააღმდეგო ღონისძიებებზე ან მისგან დაზარალებულთა დახმარებებზე. გიორგი კაკაურიძემ ასევე აღნიშნა, რომ აპრილის მდგომარეობით ეკონომიკა 16%-ზე მეტით შემცირდა. პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის შედეგები ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ეკატერინე მიქაბაძემ გადაცემაში ევროპის დრო შეაჯამა. მისი თქმით, ჯერჯერობით უცნობია ზუსტი რიცხვი თუ რაოდენობით შემცირდა პანდემიის დროს სამუშაო ადგილები, თუმცა ასეთი სავარაუდოდ 90,000 ადამიანია, რადგან 1200 ლარიანი უმუშევრობის კომპენსაციის მისაღებად სწორედ ამდენი ადამიანი დარეგისტრირდა. ეკატერინე მიქაბაძემ ასევე სავაჭრო ბრუნვის შემცირებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში აპრილის თვეში კლება 27.9%-ს გაუტოლდა. მარტში ჰქონდა 22%-იანი კლება, აპრილში კლება 27.9%-ს გაუტოლდა.
შემცირდა იმპორტიც, მარტის თვეში იმპორტი 12.7%-ით იყო შემცირებული, ხოლო აპრილში უკვე 38%-ს გადააჭარბა ამ შემცირებამ. ეს როგორც უკვე აღნიშნე, მოსალოდნელი იყო და ზოგადად მსოფლიოში ორნიშნა კლების ტემპები ფიქსირდება სავაჭრო ნაკადებში. საგარეო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 55%-მდე გაიზარდა. ამის შესახებ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კობზანაძემ განაცხადა. ჩვენ გაგვეზარდა ეს მნიშვნელოვნად და მაგრამ არის ფარგლებში 60% არ უნდა აღემატებოდეს კანონიდან გამომდინარე და ჩვენი ამოცანა გახლავთ რომ შევინარჩუნოთ აი ამ ფარგლებში ეს ვარი. ფინანსთა მინისტრის თქმით 1.5 მილიარდიანი სესხიდან 850 მილიონზე ხელი უკვე მოწერილია. წლის ბოლომდე თითქმის ყველა თითელი თანხა ჩამოვა, თუმცა ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ არაერთხელ ითქმა და დღესაც გავიმეორებთ, რომ ჩვენ რასაკვირველია ეს სესხები და ამ თანხის მობილიზება მარტივი მეტობით გავაკეთეთ, ანუ ველოდებოდით უფრო მძიმე სცენარისთვის. და თუ ეს მძიმე სცენარი არ გათამაშდა, ჩვენ ამ თანხას სრულად ამ წელიწადში არ დავხარჯავთ, ეს მოხდება ამ თანხის ნაწილის დახარჯვა 2021-ში, რათა არ მოგვიწევს იქაც ძალიან დიდი ვალების აღება. ეკონომისტ გიორგი კეპულაძის შეფასებით საგარეო ვალის ზღვარი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და მისი თქმით არანაკლებ საყურადღებოა თუ როგორ დახარჯავს მთავრობა ამ თანხას. თოვანია სად დავხარჯავთ ამ საგარეო ვალს. სწორედ შესაძლებელია რომ ქვეყანას ჰქონდეს ვალი, მაგრამ ის კარგად აბანდებდეს მართლაც რო თქვა საკუთარ ეკონომიკაში ამ ფულს და შემდეგ ამით იწვევდეს ეკონომიკურ ზრდას. ზრდა წელს იქნება სამწუხაროდ უარყოფითი. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რა თქმა უნდა საგარეო ვალის აღება დაგჭირდება, თუმცა ცოტა უცნაურია, რომ რაღაც აი წელს არ დაგჭირდება, არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც ავიღებს. რაღაცა ცოტა ისე შექოს, გავთ ბანკი რო გვეუბნება, რომ აი შეიძლება რომ ცოტა მეტი თანხა აიღო და რო არ გჭირდება და მაინც ვიღებ, რაღაც გასდუნებსავით. ყველა უნდა გავითავისოთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი შედგება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან და ჩვენ მთავრობას ვირჩევთ იმისთვის, რომ მან გონივრულად ხარჯოს ეს ფული. არ დახარჯოს ტექნოლოგითა რაღაც სოფლის მეურნეობის განვითარების არარსებულ პროგრამებში, რომელიც არანაირ უკუგებას არ იძლევა, ასევე არ დახარჯოს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ეკონომიკურ ეფექტს არ გვაძლევს. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 41.7%-ით შემცირდა და 165.5 მილიონი ამერიკულ დოლარამდე დაეცა. ფინანსთა მინისტრმა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის კლებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ეს პირდაპირ კავშირშია პანდემიასთან. პირველი კვარტალი პანდემიამდეა? პირველი კვარტალი არის პანდემიამდე? არა. პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ მსოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები არა, წინა წლებზე უნდა დამისვენოთ. რაზეც კითხეთ, იმაზე გიპასუხებთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენიც თუ ჩვენთან ეს საბჭო, უწყებათა შორის საკოორდინაციო უკვე შეიქმნა იანვრის ბოლოს. ანუ მონოდინები არსებობდა. თქვენ თუ გონიათ, რომ მონოდინები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები. ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა მაჩვენებელი 8 გაიზარდა, მათ შორის 3 პაციენტი ბოჭორიშვილის კლინიკის თანამშრომელია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი 2-ის დაინფიცირების პირველ წყარო ბოლომდე ჯერჯერობით გაურკვეველია. ბოჭორიშვილის კლინიკა მათი პერსონალის ინფიცირების მიზეზები განმარტა, როგორც კლინიკის გამგეობის თავმჯდომარე აღნიშნავს, მათი 3 თანამშრომელი პაციენტისგან დაინფიცირდა. COVID-თან ბრძოლა ეს არ არის მარტო დარჩი სახლში, მივცეთ თუ არა პლაქველინი, რაც თქვენ ასე ძალიან გაინტერესებდათ ხოლმე. ეს არის სხვა ცხოვრების სტილი თვითონ მე პერსონალისთვის. ეს არის ცხოვრება, როდესაც შენ არც სამართალდამცავი გიდგას გვერდით, არც დაცვა, ექიმიც ხარ, ფსიქოლოგიც ხარ, დედაც ხარ და ხანდახან პატრულიც ხარ. ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ არაადეკვატურ ერთ-ორ პაციენტთან ურთიერთობა, რომელსაც არაადეკვატური ქცევები ჰქონდა ფსიქიური პრობლემების გამო, ჰქონდა პერსონალთან ირადი შეხება, არ გვეკარებოდა არავინ გარკვეული რისკების გამო, არც ერთი სამართალდამცავი ორგანო სამწუხაროდ მიუხედავად ჩვენი თხოვნის. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული 818 შემთხვევა, მათ შორის 686 გამოჯამრთელებულია.
მეცნიერები ისრაელიდან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჯანმრთელი და დაავადებული ადამიანების ხმის ნიმუშებს აგროვებენ. მკვლევარები დარწმუნებული არიან, რომ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით სმარტფონის აპლიკაციის შემუშავებას შეძლებენ, რომელიც ხმაში ცვლილებების მიხედვით COVID-19-ს ამოიცნობს. იტალიაში კორონავირუსით ინფიცირების შედეგად გარდაცვლილთა ახლობლები და ნათესავები მთავრობას დაუდევარ და არაკომპეტენტურ ქმედებაში ადანაშაულებენ. ამის შესახებ განაცხადეს გაერთიანება ნოიდერუნ ჩერემოს წარმომადგენლებმა, რომელშიც გარდაცვლილთა ნათესავები შედიან. გაერთიანების წარმომადგენლები ქალაქ ბერგამოს პროკურატურაში 10 ივნისს დაახლოებით 50 სარჩელის შეტანას გეგმავენ დაუდგენელ პირთა მიმართ. საფრანგეთი პანდემიის გამო დაზარალებული საავიაციო დარგის მხარდასაჭერად 15 მილიარდ ევროს გამოყოფს. დახმარება მოიცავს პირდაპირ ინვესტიციებს, სესხებს და გრანტებს. ასეთი იყო 9 ივნისის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ეკო. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაწვდით ინფორმაციას თუ რა ხდება სამწყე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივა ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა, მე ჯანმრთელობას გისურვებ და ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.